შემო გვერდთა ჩვენი უსაყვარლესი თანაწამყვანი დიმიტრი სივაკაძე, რომელსაც რა თქმა უნდა მომზადებული აქვს ესეთი თემა, რომელიც არის ბმაში იმ ამბავთან. გაზეთ ჩვენ საუბრობთ. მოგესალმებით, გიოცავთ დღევანდელ დღეს და ცხადი ხართ დღევანდელ დღეს სხვა თემა ვერ იქნებოდა. 78 წლის 14 აპრილი. როგორ დავიცავით ჩვენ ჩვენი ენა? ასე გვიყვარს ჩვენი ენა, ჩვენი დამწერლობა და ასე შემდეგ, მაგრამ კიდე იმიტომ გვიყვარს, რომ ჩვენ ამ ენის შესანარჩუნებლად გვიბრძოლია სხვადასხვა ეპოქის განმავლობაში, ყველა ეპოქას ბრძოლის თავის სპეციფიკა გააჩნია და ბოლოს, როდესაც ჩვენ ვიბრძოლეთ ჩვენი ენის დასაცავად, ეს იყო სწორედ 78 წლის 14 აპრილი. მე, ესე იგი, მოკლედ შევახსენებ მაყურებელს თუ რა მოხდა და მე ერთგვარი შეფასებაც გავაკეთოთ ამ ყველაფერს. ამბავი იყო შემდეგი. საბჭოთა საქართველოს კონსტიტუციებში ყოველთვის 78 წლამდე სამი სხვადასხვა კონსტიტუცია იყო, თუმცა ბოლო იყო 17 წლის კონსტიტუცია. ყველგან აღნიშნული იყო, რომ სახელმწიფო ენა არის ქართული. და შესაბამისად ქართული ენა იხმარებოდა სახელმწიფო დაწესებულებებში, კულტურულ და საგანმანათლებლო დაწესებულებში, თუმცა მაგის პარალელურად და ზოგიერთ დაწესებულებაში კიდე უფრო მეტად ფაქტი ის იყო, რომ რუსული ენაც იხმარებოდა, მაგრამ ერთი რა არის ფაქტი და მეორე არის, როდესაც რაღაცას იურიდიული კატეგორია მიეცემა, აი ამ კატეგორიის შემდეგ როგორც წესი ახალი საფუძველი იქმნება იმისა, რომ რაღაც პროცესები კიდე უფრო გაღრმავდება. და ამბავი იყო, რომ მეცაც გეტყვი შენეგ დრო არ გემახსოვრება, სიმღერები იწერებოდა ურენაზე. კი. აი პირველი კუპლეტი იმღერებოდა ქართულად და მეორე კუპლეტი აუცილებლად უნდა ყოფილიყო. კი, მოსმენელი მაქვს და ნუ ისედაც საერთოდ ახლა მე რამდენადაც მომისმენია, ოპერები ითარგმნებოდა რუსულ ენაზე, იგივე ქართული ოპერა, როდესაც იდგმებოდა რუსულ საოპერო თეატრებში, თუმცა იტალიური ოპერებიც ითარგმნებოდა, ეგეც მომისმენია და გამიგია. და 77 წელს, როდესაც ესე იგი ახალი კონსტიტუცია მიიღო საბჭოთა კავშირმა, მერე უნდა მიიღო თითოეულ რესპუბლიკას თავისი კონსტიტუცია. ხა საინტერესო ის არის, რომ მაგალითად თავად საბჭოთა რუსეთის კონსტიტუციაში არ ეწერა რუსული ენის სტატუსი, მაგრამ რუსული ენის სტატუსი ისედაც ცხადი იყო, ეს იყო საერთო ენა, მაგრამ რაც შეეხება ქართულ კონსტიტუციას, კონსტიტუციაში უნდა შესულიყო ცვლილება, კერძოდ 75 მუხლში სახელმწიფო ენის ნაცვლად უნდა ჩაწერილიყო, რომ ქართული ენა, ესე იგი, იხმარებოდა როგორც სახელმწიფო, ისე კულტურულ დაწესებულებებში და სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებდა ამ ენის დასაცავად, მაგრამ მის თანაბრად უნდა გამოყენებულიყო ასევე რუსული ენა და სხვა ენები. ფაქტობრივად ენა კარგავდა თავის სტატუსს. სახელმწიფო სტატუსის მატარებელი აღარ იქნებოდა. სახელმწიფო სტატუსი. არა, თანაბარი უნდა ყოფილიყო ქართული და. ხო, მაგრამ სტატუსი აუცილებელი იყო, რომ ორივე ენაზე ქონოდა ყველა დოკუმენტი სახელმწიფო და სტატუსს კარგავდა სახელმწიფო ენისა. ეს არის მნიშვნელოვანი და რატო აპირებდნენ ამას, ახლა ამას ზუსტი პასუხი არ გვაქვს ჩვენ. რა შეგვიძლია ვისაუბროთ 78 წლის ამბების შესახებ? გვაქვს რამდენიმე ძალიან კარგი წიგნი, მაგალითად ლევან ჯიქიას 1978 წლის აპრილ-მაისის მოვლენები საქართველოში, ანა ბაქანიძის რედაქტორობით ზეპირი ისტორიები და დოკუმენტების კრებული. თუმცა ჩვენ ჯერ გასაგები მიზეზების გამო თვითონ იქ ცენტრში რას მსჯელობდნენ და დახრულ კარს მიღმა ცენტრალურ კომიტეტში და პოლიტბიუროში ამ თემებზე რა საუბარი იყო? საიდან წამოვიდა ეს იდეა? აი ამაზე ვარაუდებს გამოვთქვათ ძირითადად და დადგება დრო, როდესაც შეიძლება შემდეგ თაობებში ან ჩვენს მოგესროთ მაგას, რომ ის არქივებიც ჩვენთვის ხელმისაწვდომი გახდეს და იქაური ჩანაფიქრი ზუსტად რა იყო თქვათ, მაგრამ დაახლოებით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ისახავდა მიზნად საბოლოო ჯამში, ესე იგი, ერთი საბჭოთა ერის ჩამოყალიბებას და ამ საბჭოთა ერის ერთენაზე საუბარს. ხო, ერთი მთავარი ენა უნდა ყოფილიყო და დანარჩენი ენები, ასე ვთქვათ, საოჯახო ენების სტატუსამდე დაიმცირებოდა დროთა განმავლობაში. ეს ახლა 78 წლის კონსტიტუციით ეგრევე ვერ მოხდებოდა, მაგრამ ერთგვარ საფუძველს ქმნიდა და ქართველებმაც აი ეს დაინახეს ამაში. ხა მაგალითად შევარდნაძე ბევრ ამეს იხსენებს, რომელიც ცენტრალურ კომიტეტის, ესე იგი, პირველი მდივანი იყო საქართველოში მაგ დროს, ბევრ ამეს იხსენებს ამ ამბების შესახებ, მაგრამ ეს პოსტფაქტუმ გახსენებებია და ხა სად სიზუსტია და სად არა ცოტა რთული სათქმელია, მაგრამ ის იხსენებს, რომ როდესაც მოსკოვში ეს ტექსტი მუშავდებოდა, ხო, იდეაში თითქოს ხალხს უნდა განეხილა და ასე, ეს ფორმალობა იყო, თავიდან უნდა შემუშავდებოდა ტექსტი, მერე ფორმალურად შეკრებდნენ ადამიანებს სხვადასხვა დაწესებულებაში და დაიწერებოდა, რომ ყველამ დიდი სამბით მიიღო. და ნუ შევარდნაძე იხსენებს ამას ამბავს, რომ როდესაც ამუხსევ თქვიო, რომ ესო გამოიწევს ნებათაღელვასო,
მოკლედ ვისაც არ ვესაუბრეო და ნუ ერთად საუბრობს სუსლოვზე, რომელიც იყო მეორე მდივანი და იდეოლოგიის თავარი იდეოლოგი იყო. Ну, моклет сულებებზე უარს იყვნენ, რომ ბრეჟნევთან არ მისაუბრეო, რეზერვში მყავდა დატოვებული ყოველ შემთხვევისთვის. ესე იგი, საქართველოში ეს გამოქვეყნდა გაზეთში პირველად ეს პროექტი 24 მარტს და თავიდანვე გამოიწვია ნებათაღელვა განსაკუთრებით კულტურულ წრეებში და განსაკუთრებით კიდევ უფრო განსაკუთრებით სტუდენტებში. მაგრამ იგივე კულტურულ წრეებში იყვნენ, ესე იგი, აკადემიის სამეცნიერო აკადემიის ხელმძღვანელი და ბევრი რექტორები და ამავდროულად რომლებიც პირდაპირ ამბობდნენ, რომ რას ლაპარაკობთ, ეს ძალიან მაგარი იყო წერია, რომ უნდა ვიზრუნოთ ქართულ ენაზე და ეს ილიას დაგაკის ოცნებაა და ანუ სურვილი იყო ყოველ შემთხვევაში პარტიული ელიტის ასე ჩანს 14 აპრილამდე, მე ნუ სხვა რამეს ლაპარაკობენ, სურვილი იყო იმისა, რომ რაღაცა საერთო საყოველთაო რაღაცა ზეიმით მიიღოთ. თუმცა ალბათ იქაც იყვნენ ადამიანები, რომელთაც ეს არ სურდათ და პროცესებს, აი საპროტესტო პროცესებს ხელს უწყობდნენ. ნუ პოსტფაქტუმ ამას ამბობდნენ, მაგრამ გულწრფელადაც იქნებოდნენ. რაც ვიცი, ჩარაწერები არ არსებობს და ძალიან წირი მასალა აქვს ამის შესახებ, რომ 78 წელი არც ისე შორს არ არის და შესაძლებელი იყო რაღაც ჩაიწერა. არ ჩარაწერები არის იქ, უბრალოდ ჩვენთვის ხელმისაწვდომია. მაგრამ ვინც ჩაიწერა, ჩამოართვეს და ერთ-ერთი მათგანი 5 წლით ციხეში ჩასვეს ანტისაბჭოთა აგიტაციისთვის. და ერთ სიტყვით განსაკუთრებით პროტესტით გამოირჩეოდა აკაკი ბაქრაძე, რომლის სიტყვასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და ის ყველა დონეზე საუბრობდა ამაზე, იგივე როდესაც შევარდნაძემ შეკრიბა პარტიული ელიტა და სხვა სხვა დაწესებულებათა დირექტორები, მაშინ რუსთაველის თეატრის დირექტორი იყო ბატონი კაკო, აი მან გამოთქვა პირდაპირ, რომ ეს სრულად მიუღებელი. მას შევარდნაძემ უთხრა, მაშინ მოდი სხვა ფორმულირება შეიმუშავე და კაკო ბაქრაძემ უთხრა, რომ არანაირი სხვა ფორმულირება საჭირო არა, რაც იყო აქამდე, ის უნდა ჩაიწეროს. არა, ესო შეუძლებელია, უფრო მეცო ვერ მოახერხებთო. და მე მაქს ხტომაზე კაკო ბაქრაძეს ბევრი დაუპირისპირდა და შევარდნაძემ ბოლოს თქვა, რომ როგახვალთ აქედანო, ამ კაცო არაფერი მოსწიოთო რა, არ ჩაქოლოთო მისგანო, მინდოდა რასაც ფიქრობდა, ნამდვილი აზრიო რა, ერთი წუთი. მაგრამ შემდეგ მე მწერალთა კავშირში იყო განხილვა და მწერალთა ნაწილი უკვე აქტიურად გამოდის ნოდარ წულეისკირი მაგალითად და აპროტესტებენ ამ ყველაფერს და განსაკუთრებით თავისთავად ცხადი ეს სტუდენტობაში იწვევს პროტესტს, რომელიც ყოველთვის რაც გულწრფელი ძალაა და ამავდროულად ის ყველაზე მნიშვნელოვანი ძალა. კი, ყველაზე თავზე ხელაღებულიც, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იმ ასაკში, რაც სტუდენტობის ასაკი არის, თუ ჩვენგანიც უფრო კიდე უფრო მეტად გამბედავები ვიყავით ალბათ. კი ბატონო. და იწყება ეს მითქმა მოთქმა, რაღაც მცირე შეკრებები, პროტესტის წერილების გაგზავნა და ეს საკითხი უნდა განხილულიყო 14 აპრილს და საგანგებო სესია, როდესაც დაიწყო ამის განხილვის, აი ამ დროს ეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან, მაგრამ მას შეუერთდნენ სამხატვრო, ტექნიკური უნივერსიტეტი, სპორტის, ნუ ფიზკულტურული, მაშინ როგორც ერქვა, კიდე სხვა უნივერსიტეტები და ეს ახალგაზრდები დაიძრნენ რუსთაველის პროსპექტისკენ, მაგრამ ახლა რაღაცა ჩაკეტეს, ხო და არ უშვებდნენ. რამდენიმე კორდონი ჩააყენეს მილიციელთა, თუმცა ბევრი მონაწილე იხსენებს, რომ მოგვაწექითო და გაგიშვებთო, ხო ეს. მაგრამ ნახეთ ახლა რა შეასაკმე. არის 1956 წლიდან გასული 22 წელიწადი, 9 მარტის ამბების შემდეგ, რა და ბუნებრივია დიდი შიში არის საზოგადოებაში, რომ აი მაშინ როგორც დაგხოცეს, დღესაც შეიძლება იგივე მოხდეს. და ბევრი მონაწილე ეს სტუდენტი თუნდაც იხსენებს, რომ ყველაზე რაღაც ლამაზი ტაიმსამბლს ჩავიცვით, რომ ეგება და ჩვენი ცხოვრების ბოლო დღეა, ნათესავებს დავემშვიდობეთ და აი ასეთი ამბები, მაგრამ იცოდნენ რაზე მიდიოდნენ და ეს იყო განსაკუთრებული სიმამაცე და ხალხთან განცირო და თუნდაც აი როდესაც მიდიოდნენ უნივერსიტეტიდან რუსთაველის დღევანდელი პარლამენტის წინა ტერიტორიამდე, აი მანდაც ცოტა უფრო ასაკოვანი ხალხი ხვდებოდა გზაში და თხოვდა რომ წასულიყვნენ. განა იმიტომ რომ მათ არ სურდათ რომ ენისაკითხი გადაწყდარიყო, მაგრამ ხო შიში რომ და მართლაც ახლა სხვადასხვა ქუჩებზე სამხედრო ტექნიკა იყო განლაგებული და კაცშულმა არისო და რა მოხდებოდა. საბოლოო ჯამში ნუ ძალიან საინტერესო ამბებია, მაგალითად სკოლის მოსწავლეებს როგორ უერთდებიან, ერთ-ერთი სკოლის მოსწავლე როგორ გადმოხდა ფანჯინა, როცა ეს ჩაკეტეს და არ გამოუშვეს, ასევე
დედა ენა როგორ დაიწერა ზოგმათ თეთრ პერანგზე და ერთ სიტყვით ეს იყო დიდი პროტესტი რომლის მსგავსი 56 წლიდან არავის არ ახსოვდა აქ და ზოგადად აი ამ საბჭოთა სახელმწიფოში ეგეთი პროტესტი ხო ხდებით რასაც ნიშნავდა. კი ბატონო. აი ამ დროს თვითონ ესე იგი შიგნით იმართება სხდომა და იხსენებს ედუარდ შევარდნაძე ამ სტრამეს რომ მასთან მიდიოდა ინფორმაცია რომ აი ეს ახალგაზრდები დაიძრნენ, მივიდნენ ლოზუნგები და ასე შემდეგ და თავის მხრივ ეს ხალხიც როდესაც გარეთ დგას ჩართული იყო რადიო და მათაც ესმოდა ხმა. ნუ როგორც შევარდნაძე იხსენებს ის სუსლოვს ესაუბრა და უთხრა რომ მთელი ახალგაზრდობა გამოსული ხალხს ძალიან მწარე დახსოვს 56 წლის 9 მარტის ამბები ის დაღვრილი სისხლი და ეხლა კიდე უფრო დიდი ერთობა არის და ქართველი კაცისთვის ენას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და ამას იღებენ როგორც დიდ ეროვნულ შეურაცხყოფას და ცუდ შედეგებს მოიტანს სისხლის ხურა. ნუ მაშინ სუსლოვმა უთხრა რომ მოდი შენც თვითონ მიიღე გადაწყვეტილება და ნუ ამ შემთხვევაში შეორნაც გადაწყვეტილება იყო დათმობითი გადაწყვეტილება. ეხლა როდესაც სუსლოვის საუბრობთ ამას ეუბნება ის მიხვდა რომ აქ რა გადაწყვეტილებას მიიღებდნენ თვითონ საბჭოთა სახელმწიფოს სახელმწიფომ რატო გადაიფიქრა სისხლსურა რომელიც არ გაუჭირდებოდათ მათ ეს არის მნიშვნელოვანი საინტერესო და იქ რა ილაპარაკეს ამ დროს ეგ არის მნიშვნელოვანი თუმცა ვარაუდები შეიძლება ნუ მაგალითად კაკო ბაქრაძე ვარაუდობდა რომ 78 წლის მაისის დასაწყისში ბრეჟნევი უნდა ჩასულიყო გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში ვიზიტად ნუ მნიშვნელოვანი ვიზიტი იყო და თუ აქ დიცილს დავრდა ეს ვიზიტი არ ჩაიშლებოდა ნუ ეს ის პერიოდი როდესაც გარკვეული დათბობა ხდება აი ცივი ომის ფარგლებში იქამდე სანამ საბჭოთა კავშირი ავღანეთში შევიდოდა და შესაბამისად აი ამ კონიუნქტურასაც გაუწიეს ერთგვარი ანგარიში. ნუ ყოველ შემთხვევაში ლოგიკა ჩვენ ამას მიგვანიშნებს, თუმცა რომ არა ქართველი ერის ის თავგან წირვა ქვია ამას, იმიტომ რომ ისინი სიკვდილზე მიდიოდნენ. ეხა იქიდან ისროდნენ თუ არ ისროდნენ, უკვე ამაც არ იყო დამოკიდებული და გავიდნენ ეს ახალგაზრდა, არა მხოლოდ ახალგაზრდები, მაგრამ ბირთვი ახალგაზრდული იყო, გავიდნენ იმისთვის, რათა თუნდაც სისხლის ფასად დაეცვათ თავისი ენა, სახელმწიფო ენის სტატუსი და ყველაფერი დასრულდა ძალიან კარგად. ეს დიდი მორალური გამარჯვებაც იყო. ზოგადად პროტესტის ისტორია საქართველოს ჩვენ სხვა გადაცემებში გვისაუბრია. დიდი ისტორია გაჩნია. იგივე მეფის რუსეთის პერიოდშიც. შემდეგ კი ბატონო, შემდეგ 21 წელს რო დაგვიპყრეს, მაგის შემდეგ 24 წლამდე მუდმივი საპროტესტო მოძრაობები იყო. და ამის ერთგვარ აღორძინებასაც და გაგრძელებასაც წარმოადგენდა ეს. ყველაფერი და თან დადებითი შედეგით, ანუ გამარჯვებას კიდე სხვა გემო აქვს, გამარჯვება კიდე სხვა ემოციებს იწვევს და საკუთარი თავის რწმენას იწვევს, ხო? ნებისმიერი გამარჯვება. ერთიანობის რწმენას რაღაცნაირი, აი, ხდება შეკრა, ხო, ერის რაღაც თანადგომის განცდა გიჩნდება, რომ გრძნობს მოქალაქე-მოქალაქეს და ასე შემდეგ. ხო, აი ნებისმიერი, თუნდაც ხა ჩვენ ორი კვირის წინ ჩვენი ფეხბურთელების გამარჯვებაზე ვსაუბრობდით და როგორ შეკრა გაგვეერთიანა ერი და როგორი დადებითი მუხტი მოიტანა და მითუმეტეს ხა ფეხბურთი დიდი სოციალური მოვლენაა, მაგრამ ენის წარმოზრდაც არის საუბარი და იქით იარაღიანი ხალხი დგას და აქ გამარჯვებს შენ. ნამდვილად. ეს დიდი მუხტის მომცემია და ეს მუხტია, რომელსაც ზეიმობთ ჩვენ 80 ნუ 83 წელს იქ ააგეს ესე იგი თას დედაენის ბაღში არის ესე იგი მემორიალი შესაბამისი და 90 წლიდან უკვე 15 აპრილი არ დედაენის დღე და კიდევ ერთხელ გილოცავთ, უოცავთ მაყურებელს. მეც გილოცავთ, ჩვენ ყოველთვის მიბრძოლებთ და გავიმარჯვებთ. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ არ იყოს აუცილებლად ავტომატის შიში, არამედ ისე ყოველდღიურად დავიცვათ. ენა ჩვენ ამაზე პირველ რუბრიკაში ვილაპარაკეთ, დასაცავია, შესანარჩუნებელია და ამაზე უნდა ვიფიქროთ ყველა. ძალიან დიდი მადლობა დიმიტრი, როგორც ყოველთვის არის მნიშვნელოვანი თემისთვის.